BMG საქმის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. საუბარია 2018 წლამდე ვადაგადაცილებული სტატუსის მქონე სესხების 9%-ის ანაზღაურებაზე. ამის შესახებ განცხადება მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელმა ბესიკ შენგელიან ფინანსთა სამინისტროსა და ეროვნულ ბანკთან შეხვედრის წინ გააკეთა. მისი თქმით, საუბარი არაა პროცენტის და ჯარიმის ანაზღაურებაზე. სწორედ ბესიკ შენგელია გვერდება პირდაპირ ეთერში საღამოს ბესიკ, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში შეხვედრა დასრულდა, ჩვენ ქონდა ჩართვა შეხვედრის დასრულების შემდეგ საღამოს საქმის კურსში, თუმცა მაშინ თქვენ თქვით რომ არ არის გადაწყვეტილი ჯერ არაფერი. რაიმე ტიპის შეთანხმება თუ შედგა თუ დრაფტი, რომელიც თქვენ ქონდათ 9 და 14% მიმდინარე სესხებზე 2018 წლამდე ის არის ძალაში და ამაზე ფიქრობს მიკროსაფინანსო სექტორი. დიახ, სწორედ ამაშია საქმე. დღევანდელი შეხვედრა იყო სამუშაო შეხვედრა, ინფორმაციული ხასიათის, სადაც დაკონკრეტდა ცალკეული დეტალები. როგორ უნდა მოხდეს კოორდინაცია ამ პროცესის, რა შეთავაზებაზეა საუბარი, ცალკეული ტექნიკური დეტალები, ვთქვათ, რა ტიპის სესხებზეა საუბარი, რამდენად ხანდაზმულის, როგორ უნდა მოხდეს პაკეტის შეთავაზება და ასე შემდეგ. კონკრეტულ შეთანხმებაზე საუბარი არ ყოფილა და არც იყო მიძღვნილი დღევანდელი შეხვედრა, რომელიმე კონკრეტული შეთანხმება. თუმცა თქვენ გაქვთ შეთავაზება ან აპირებთ ამ შეთავაზების დაყენებას, რომ ამ პროცენტებზე იყოს რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ვაჭრობა 9 და 14%, რომელიც შემოთავაზებული აქვს ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროს. არა, ანუ ეს არ არის სავაჭრო თემა. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, დღეს დაკონკრეტდა, რომ პაკეტში ვთქვათ შეთავაზება როგორ უნდა იყოს გამსესხებელი ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილი, იმიტომ რომ ახლა შესაძლებელია ვიღაცას ეგონოს, რომ რამდენიმე წლის ხანდაზმულ სესხზე ვთქვათ იგივე შეთავაზება მიიღოს და დაკონკრეტდა, რომ ესე არ იქნება. ანუ მთავარი ინტერესი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს იმდგომარეობს იმაში, რომ იმ ადამიანების მიმართ, ვიზეც ვთქვათ, მიმდინარეობს აღსრულება, ან არის სასამართლო პროცესი, ან მიმდინარე ვადაგადაცილებაშია და ვთქვათ, აქვს შანსი ამ ადამიანს, რომ გაიმჯობესოს ფინანსური მდგომარეობა და ვთქვათ, ისევ ეკონომიკურად აქტიური გახდეს, მათთვის ამ ტიპის სესხები უფრო ღირებულია. თუმცა ორგანიზაციებისთვისაც უფრო წარმახალისებელი იყოს მათთვის ეს ოფერი, იქნება შესაძლებლობა, რომ ცოტა უფრო ხანდაზმული სესხების ვთქვათ მოათავსოს ამ პაკეტში და ერთობლივად გაყიდოს. ანუ შეზღუდულად ვთქვათ რა ხანდაზმულობის იქნება, არ არის საუბარი 2018 წლამდე და მიმდინარე სესხებზე, რაც განმარტებით ესეა. მარტივად რომ შევხედოთ, აი ძალიან მარტივად რომ შევხედოთ, ადამიანები, ვისაც რეალურად ხანდაზმული სესხები ან მიმდინარე დავალიანება აქვს, ვერ ემსახურებიან მას, ვთქვათ, რატომ არ უნდა დათანხმდეს მიკროსაფინანსო სექტორი? ანუ თუ ეს ფულს ისედაც ვერ ამოიღებს და ეს არის რაღაც დავალიანება, რომელიც პრობლემური აქტივი, ამაში უხდიან ვთქვათ 9-14% და აი მაშინ რატომ არ უნდა დათანხმდეს მიკროსაფინანსო სექტორი? აი თქვენ არგუმენტი გაქვთ, რაზე ფიქრობთ ასე ვთქვათ? სექტორის სახელით ვერავინ ვერ ისაუბრებს ამ შემთხვევაში, იმდენად ძალიან ინდივიდუალური გადაწყვეტილებები იქნება, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს ცალკეული ორგანიზაციების შემთხვევაში რა საკრედიტო პორტფელიოზია საუბარი, რა დოზით არის ამა თუ იმ ხანდაზმულობის სესხები წარმოდგენილი და შესაბამისად აქედან გამომდინარე შეიძლება განსაზღვროს ორგანიზაცია მისი კონკრეტული კომერციული ინტერესი უღირს თუ არ უღირს, ან რა პაკეტის შეთავაზება უღირს, ან რა პაკეტის მიღება უღირს. ანუ მარტივად რო ვთქვათ, რაც უფრო მეტი მოცულობით აქვს ორგანიზაციას ამ ტიპის ხანდაზმულობის სესხები, რა თქმა უნდა, მათთვის შესაძლებელია იყოს მომგებიანი. მაგრამ ზოგ შეიძლება ქონდეს ძალიან ხანდაზმული სესხები, მაგალითად 10 წლის, რომელიც ამოღებას ვთქვათ დღეს შეუძლებელი და უტოპიურია და ის შეთავაზოს ფინანსთა სამინისტროს. თუმცა რა თქმა უნდა, ალბათ ამ ტიპის სესხებზე ფინანსთა სამინისტროც, ანუ თუ დავაკონკრეტებთ სამინისტრო არა, ფონდი ქართულ ალბათ არ გააკეთებს შეთავაზება. როდის გაგრძელდება თუ არა ეს სამუშაო შეხვედრები, ანუ დღეს ამაზე თუ იყო საუბარი და შემდეგ მაინტერესებს თქვენი პირადი პოზიციაც
ჯერ ინიციატივა გაჟღერდა, იყო გარკვეული ტიპის, როგორც გავიგეთ, მაგალითად ბანკებთან რაღაც შეთანხმებები უკვე მიღწეულია, მაგრამ არ იყო მიკროსაფინანსოებთან იგივე ან ონლაინ სესხების კომპანიებთან კონკრეტულ თემებზე საუბარი. ანუ ეს ამდენად სწორია, რომ ჯერ რაღაც ინიციატივა გააჟღერა მთავრობამ და შემდეგ დაიწყო უკვე სამშობლო შეხვედრების პროცესი. რატომ იჩქარა თუ არ ვიცი, რა შეფასება უნდა მივცეთ სიჩქარე თუ პირიქით. დიახ, შეხვედრები ალბათ აღარ გაგრძელდება, იმდენად რამდენადაც 5 დეკემბრამდე უნდა მოხდეს უკვე შეთანხმება დაინტერესებული მხარეების მიერ. უბრალოდ გამოყოფილი იქნება ეროვნული ბანკის, ანუ ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში მოქმედებს როგორც კოორდინატორი ამ პროცესის, საკონტაქტო პირი და შესაბამისად ამ პირის მეშვეობით მოხდება ვთქვათ კომუნიკაცია როგორც ფონდთან, ასევე ფინანსთა სამინისტროსთან. დიახ, მოხდა ისე ცოტა მის კომუნიკაციას ჰქონდა ადგილი, ანუ რამდენადაც ჩვენ ვიცით, შაბათს მოეწყო შეხვედრა, სადაც გააცნეს კომერციულ ბანკებს, ძირითადად ეს კომერციული ბანკები, ასოციაციის მხრიდან იყო წარმოდგენილი მიკროსაფინანსოები და მხოლოდ კრისტალი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და ეროვნული ბანკის წარმომადგენლები. ჩვენ უკვე გავიგეთ გუშინ ამ მე პირადად მოვისმინე ბატონი პრემიერის განცხადება და შემდეგ მედიის წარმომადგენლებისგან გავშევიტყვე ცალკეული დეტალები. ხო, ანუ ჩვენ არ გქონდა რაიმე სახის კონსულტაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. აი დღეს ვიყავით მთლიანად წარმოდგენილი. ანუ ახლა მიდის პროცესი, რომ თქვენ კონკრეტული მიკროსაფინანსოები წავლენ, დათვლიან, ნახავენ პორტფელს, შეარჩევენ ადამიანებს და აი ამის შემდეგ მიიღებენ განაწყვეტილებას. არის თუ არა ასე ვთქვათ სამართლიანი ის პრინციპი, როდესაც 2000 ლარამდე ძირით თანხის მქონე სესხს უფარავთ ადამიანებს, ვინც ვერ ახერხებს მის მომსახურებას, მაგრამ მას შეიძლება ქონდეს ანუ 4-გან ან 5-გან ეს სესხი, სულ გამოდის ჯამში თქვა 2000 ავიღოთ საზომად და 10000. მაგრამ ვისაც 10000 აქვს და არის პრობლემური, ამას არ უფარავთ. ანუ ასეთ ადამიანებს ვერ შეიყვანთ, ხო? სიაში ვისაც პრობლემური აქვს თქვა 10000 ან 15000. ეს მიკროსაფინანსოებისთვის მიდგომის კუთხით კლიენტებთან არის თუ არა პრობლემური და ზოგადად თუ არის ეს არასამართლიანი ზოგადად ინიციატივის ფარგლებში. იცით, მართალი გითხრათ, პირადად ჩემი მოსაზრება სწორედ ამაშია, სანამ ვისაუბრებთ თქვათ ამაში მდგომარეობს, სანამ ვისაუბრებთ კომერციულ ღირებულებაზე ამ გარიგების, ჩემთვის რაღაცა ესეთი დისკომფორტი ჩნდება სწორედ ერთის მხრივ, რაც თქვენ ბრძანეთ, შესაძლებელი, ანუ კრიტერიუმი არის ის, რომ ანუ ნარჩენი ღირებულება მიმდინარე ბალანსის არ უნდა აღემატებოდეს 2000 ლარს. თუმცა შესაძლებელია თეორიულად ადამიანს ჰქონდეს ერთ ორგანიზაციაში რამდენიმე პარალელური სესხი, ან სხვადასხვა ორგანიზაციაში და ჯამში, ვთქვათ, გაუნულდეს 10000 ლარი. ხო, რაც მაშინ როდესაც ერთი მსესხებელი კონკრეტული 10000 ლარიანი მიმდინარე 3000-იანი კონდეს. ანუ 2050 ლარი კონდეს სიტყვაზე ის ამ კრიტერიუმში ვერ ხდება. რა თქმა უნდა, ეს ის შემთხვევა, როდესაც მედალს ორი მხარე აქვს. თუმცა რამდენადაც გაცხადდა მთავრობის მხრიდან და თვითონ ეროვნული ბანკის მხრიდანაც ამ კრიტერიუმის დაწესების მთავარი мотиваტორი იყო ის, რომ უდიდესი წილი მოსახლეობის სწორედ ექცევა ამ დიაპაზონში. შეიძლება შევიყვანოთ ყველაზე მოწყვლადი ფენა ასეთ ადამიანებს 2000 ლარამდე სესხები, რომელიც ძირითადად სწორედ ამ დიაპაზონში ხვდებიან მეტი მოცულობით შავსიაში. და სესხები აღებული სამომხმარებლო ხასიათის ძირითადად და არა ვთქვათ სხვა მიზნებისთვის. ველოდებით მოკლედ აი ამ პროცესის დასრულებას 5 დეკემბრამდე პრინციპში არ არის დიდი დრო, იმიტომ რომ ალბათ საკმაოდ დიდი მოცულობის სამუშაოს გაწევა მოგიწევთ თქვენც და შემდეგ უკვე პასუხის მიცემა ფონდი ქართულთვის და ალბათ ეროვნული ბანკისთვის. მადლობა. ბესიკ შენგელი იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. პრემიერი მამუკა ბახტაძე საპენსიო სესხებთან დაკავშირებით ცვლილებებს აანონსებს. როგორც მან პირველ აღთან ინტერვიუში განაცხადა, საკითხის აქტიური მუშაობა მიმდინარეობს სესხებზე, რომელიც დაკავშირებულია პენსიებთან, ისეთი რეგულაცია უნდა კონდეს, რომელიც დაიცავს მოსახლეობას თვიდან თვემდე ფულადის აღსრების ჩამორჩენა ხდება. ეს ეხება ძალიან ბევრ ადამიანს, ამბობს ბახტაძე, თუმცა დამატებით დეტალებზე მას არ უსაუბრია.
კერძო საპენსიო ფონდებს კლიენტები შეუმცირდათ მიმდინარე წლის 9 თვის მონაცემებით კერძო საპენსიო დაზღვევით 22275 ადამიანი სარგებლობს, რაც გასული წლის ანალოგურ პერიოდთან შედარებით 657 ადამიანით ნაკლებია. კლიენტების შემცირების მიუხედავად გაზრდილია ფონდებში შეტანილი თანხები 9 თვის მონაცემებით საპენსიო რეზერვებმა 27 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა, რაც 2017 წლის ანალოგურ მაჩვენებელს 7%-ით აღემატება. კერძო საპენსიო სქემების ჯამურმა საინვესტიციო შემოსავალმა საანგარიშო პერიოდში 1,8 მილიონი ლარი შეადგინა. კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტულ ბაზარს შეისწავლის. სწორედ ფარმაცევტულ ბაზარზე და კონკურენციის პოლიტიკაზე იმსჯელეს დღეს ევროპული ბიზნეს ასოციაციის თანაორგანიზებით ევროკავშირის პროექტის ფარგლებში გამართულ კონფერენციაზე, რომელსაც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ბიზნეს ასოციაციების ექსპერტების და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. არის თუ არა ცნობილი კონკრეტულად რა სეგმენტის შესწავლას აპირებს კონკურენციის სააგენტო? ელენა გოგბერაშვილი მუშაობდა თემაზე, ვნახოთ მის სიუჟეტი. ჩვენ ალბათ დეკემბერში ჩამოვყალიბდებით, დავასრულებთ და ახალი წლიდან დავიწყებთ უკვე კონკრეტულად შესწავლას საკითხებს. ამ ეტაპზე კონკურენციის სააგენტოს შეჯერებული პოზიცია არ აქვს ბაზრის რა სეგმენტის მოკვლევა განხორციელდება, თუმცა ნოდარ ხადური აცხადებს, რომ ეს პროცესი სავარაუდოდ დეკემბერში უნდა დასრულდეს. 2019 წლის იანვრიდან კი ბაზრის მონიტორინგი განხორციელდება. ფარმაცევტული ბაზრის შესწავლას სამომავლოდ კონკურენციის სააგენტოც გეგმავდა, თუმცა ამ შემთხვევაში საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც სახალხო დამცველმა შესაბამისი რეკომენდაცია გასცა. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს კოლეგებთან ერთად, ფარმაცევტული დარგის სპეციალისტებთან ერთად, ჯანდაცვის სპეციალისტებთან ერთად გამოვყოთ ის სეგმენტი, რომელსაც პირველ რიგში შევისწავლეთ. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცესი. დავიწყებთ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პრეპარატებიდან, თუმცა ამას ალბათ ჩვენ ისევ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი კოლეგები ჯანდაცვის სამინისტროდან გვეტყვიან და ჯანდაცვის სპეციალისტები, რომელი სფეროებია, რომელი დარგებია ყველაზე მნიშვნელოვანი იმისათვის, რათა ჩვენი შეზღუდული რესურსები მივმართოთ ამ დარგების შესასწავლად. როგორც საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლობა, ისე ადგილობრივი მწარმოებლების ასოციაცია არ ეთანხმება იმ აზრს, რომ შესაძლოა ბაზარზე ადგილი ჰქონდეს კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევის ფაქტებს, თუმცა ამის დასადასტურებლად მზად არიან სააგენტოსთან ითანამშრომლოდ. ამჟამად ოლიგოპოლიის ან მონოპოლიური ტიპის პრობლემას ჩვენი ასოციაციის კუთხით ვერ ვხედავთ, თუმცა ახლა მაღალია საზოგადოების ინტერესი, კვლევა ალბათ ამაზე საწინააღმდეგო არაფერი არ იქნება, ჩატარდეს კვლევა, ჩატარდეს ალბათ კვლევაც დაადასტურებს, რომ ესე ყველა აღნიშნავს იმას, რომ ისეთი საღი კონკურენცია საქართველოში, რაც შეიძლება ბევრ ქვეყანაში არ იყოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუნდაც იმის გულისთვის, რომ კონკურენციის სააგენტომ კარგად გაეცნოს ამ ბაზრის ამ სიტუაციას, ის ნამდვილად უფლებამოსილია, რომ შეამოწმოს ეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ნახავენ იმას, რასაც ჩვენ თვითონ დარგის მონაწილეები ამას აღვნიშნავთ. რაც შეეხება მეზობელ ქვეყნებთან შედარებით, საქართველოში მედიკამენტებზე ფასთაშორის სხვაობას საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ შესაძლოა შემოღებული იქნას ფასრეგულირება, რა აზრსაც ადგილობრივი კომპანიების ასოციაცია არ იზიარებს. ირინა ჭელიძე ამბობს, რომ ამის ერთადერთი შედეგი იმპორტის შემცირება და წამლების დეფიციტი იქნება. ამ პრობლემის ერთ-ერთი გადაწყვეტა შეიძლება გარკვეული ფასტ რეგულაციით. ჯერჯერობით მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი ფასტ რეგულაცია, მაგრამ მე არ გამოვრიცხავ, რომ განხილულ იქნას პირდაპირი ფასტ რეგულაციაც, ანუ ნაწილ პროდუქციაზე, რომელთა შორის განსხვავება ფასში შეიძლება რეალურად მაღალია, აი ამ ჯგუფზე იყოს მიღებული გარკვეული რეგულაციები. თუ იმ მაგალითებით ვიმსჯელებთ, რომელიც დაუშვათ იმ ქვეყნების, რომელმაც მიიღეს ეს ფასების რეგულაცია, ძალიან დიდი პრობლემები გაჩნდა, იმიტომ რომ გაჩნდა ძალიან ბევრი წამლების დეფიციტი, ბევრ წარმოებას არ აწყობს დაუშვათ ამ რეგულირებული ფასით შესვლა ბაზარზე და ეს თავისთავად გამოიწვევს დეფიციტებს ბაზარზე. არასამთავრობო სექტორი ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების ქვეშ მოქცევის მომხრია. ამბობენ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მომხმარებლის უფლებებს არავინ დაიცავს. საშუალება აქვთ ამ სფეროში, ახლა ფარმაცევტულ სფეროში თუნდაც კომპანიებს იმისათვის, რომ სხვადასხვა манипуляციების საშუალებით ზეგავლენა მოახდინონ მომხმარებლის გადაწყვეტილებაზე, ექიმების ქცევაზე, ფასებზე, ხარისხზე. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელია, რომ ეს დარჩეს ეს სფერო, ისე როგორც ნებისმიერი სხვა სფერო სახელმწიფოს მხრიდან ყოველგვარი ჩარევის გარეშე. მომავალი წლიდან, როცა კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტული ბაზრის მოკვლევას დაიწყებს, მათ კომპანიებიდან შესაბამისი დოკუმენტაციის გამოთხოვაც მოუწევთ.
დღეს სააგენტოსთვის ინფორმაციის მიწოდება მეწარმე სუბიექტებს კანონით დავალდებულებული არ აქვს, თუმცა უკვე პარლამენტშია კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომლის ერთ-ერთი მუხლის მიხედვით კონკურენციის სააგენტოსთვის ინფორმაციის მიწოდება ბიზნესისთვის სავალდებულო გახდება. ისევ კონკურენციის სააგენტოს თემით განაგრძობთ გამოშვებას. კონკურენციის სააგენტო საავტომობილო გაზის და ნავთობპროდუქტების ბაზარს სწავლობს. ამის შესახებ BMG-ის კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა ნოდარ ხადურმა განუცხადა, მისი თქმით, სააგენტო საზოგადოება შუალედურ ანგარიშს ახლო მომავალში წარუდგენს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მონიტორინგი ჩავატაროთ და ეს მონიტორინგი არ იქნება ერთჯერადი. ჩვენ სისტემატურად შევისწავლეთ ხოლმე დარგში არსებულ სიტუაციას. გასაკვირველია, ყველას ეხება, ჩვენ ვსწავლობთ ყველგან, ვსწავლობთ როგორც საცალო, ისე საბითუმო ბაზარს, ფასების დინამიკას, ჩვენ გვეხმარებიან ჩვენი კოლეგები, რომლებიც გვაწვდიან ინფორმაციას, გვაქვს გარკვეული პრობლემები მეწარმე სუბიექტებისაგან, ხანდახან მოთხოვნილ ინფორმაციას სრულად არ გვაძლევენ, მაგრამ აი კანონს მივიღეთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ კანონის მიღების შემდეგ ჩვენის პრობლემები აღარ გვექნება. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში კონკურენციის შეზღუდვის რისკებს ვერ ხედავს. ამის შესახებ IMF-ის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშო აცხადებს, მისი თქმით, ფონდმა რეგიონულ მიმოხილვაში უბრალოდ მიუთითა, რომ არსებობს კერძო სექტორები, სადაც მხოლოდ 2-3 ძირითადი მოთამაშეა და ხელისუფლებამ აღნიშნულ ვითარებას ყურადღება უნდა მიაქციოს. ფრანსუა პეშოს განმარტებით, ეს უბრალოდ პრევენციული ჩანაწერი იყო სავალუტო ფონდის მხრიდან. არსებობს რიგი სექტორები, სადაც მაღალი კონცენტრაციაა, მათ შორისაა საბანკო და ჯანდაცვის სექტორი. რაც შეეხება ეფექტურობას, ამ მიმართულებით მაგალითად საქართველოს საბანკო სექტორს უკეთესი პოზიციები აქვს სხვა განვითარებად ქვეყნებთან შედარებით. მნიშვნელოვანია, რომ კონკურენცია აღნიშნულ სექტორებში მაღალი დარჩეს, რადგან მსგავსი გარემო მომხმარებელზეც და მთლიანად ეკონომიკაზეც დადებითად აისახება. უბრალოდ ჩვენი რეკომენდაციაა, რომ მთავრობამ ყურადღება მიაქციოს აღნიშნულ ვითარებას, რათა სამომავლო თავიდან იქნეს აცილებული არაკონკურენტული გარემო ბაზარზე. ამჟამად ამ რისკებს ვერ ვხედავთ. ცენტრპოინტის დამფუძნებლები მაია რჩეულიშვილი და რუსუნან კერვალიშვილი საპყრობილეს უახლოეს პერიოდში დატოვებენ. IPN-ი მათ ადვოკატზე დაყრდნობით წერს, რომ პროკურატურასთან საპროცესო შეთანხმების პირობები საბოლოოდ ჩამოყალიბებულია და ხელშეკრულების გაფორმებას ელოდებიან. ამ პროცესს წინ M-კვადრატთან შეთანხმება უძღო და ადვოკატი ამბობს, რომ აქტივების გადაბარების ტექნიკური პროცედურები მიმდინარეობს. ყველანაირი მოლაპარაკება დასრულებულია, ხელშეკრულებაზეც ხელი მოწერილია. ჩვენზე რაც იყო დამოკიდებული, მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთეთ, უახლოეს მომავალში ყველაფერი დასრულდება, აღნიშნა ადვოკატი. ჭუბერში ნენსკრა ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე ნენსკრა ჰიდროს კონტრაქტორის სამშენებლო კომპანია ივლისში სტიქიის შედგა დაზიანებული გზების აღდგენას ახორციელებს. გზის ამ მონაკვეთით ასევე მოსახლეობა ისარგებლებს. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. სოფელ ჭუბერში ნენსკრა ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები განახლდა. ამჟამად 5 ივლისის სტიქიით დაზიანებული გზის მონაკვეთის აღდგენა მიმდინარეობს. ეს პროცესი საერთო ჯამში მდინარის დინების მიმართულების შესასვლელად დროებითი არხის გაყვანას, ნაპირის გამაგრებას, ქვაყრილის მოწყობასა და შემდეგ დინარის პირვანდელ კალაპოტში მოქცევას გულისხმობს. სამუშაოებს ნენსკრა ჰიდროს სუბკონტრაქტორი კომპანია ქართული სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. ამ გზის აღდგენით ისარგებლებს ტიტასში მაცხოვრებელი 4 ოჯახი და ასევე პროექტი. მნიშვნელოვანი ამ მონაკვეთის აღდგენა, რის შემდეგაც ასევე გაგრძელდება შემდეგი დაზიანებული მონაკვეთების აღდგენა. ადგილზე დასაქმებული არის 10-მდე მძიმე სამშენებლო ტექნიკა, ექსკავატორები, ბულდოზერი და თვითმცლელები, დასაქმებული ადგილობრივებიც. მოსახლეობასთან ერთად აღდგენილი გზით მძიმე ტექნიკამ უნდა ისარგებლოს, რომელიც ნენსკრა ჰესის კაშხლის ასაშენებლად შესაბამის ტერიტორიამდე მასალებს გადაიტანს. გზის ამ კონკრეტული მონაკვეთის დასრულებას ნენსკრა ჰიდრო დაახლოებით 3 კვირაში გეგმავს. აღნიშნული გზა გამოყენებული იქნება როგორც ადგილობრივი მოსახლეობის მიერ, ასევე აღნიშნული გზა მოემსახურება ჰესის მშენებლობის ძირითად სამუშაოებს, კერძოდ ეს არის მისასვლელი გზა კაშხლის სამშენებლო ტერიტორიასთან. ჰესის მშენებლობის წინა მოსამზადებელი სამუშაოები მოიცავს ხიდებისა და გზების რეაბილიტაცია მშენებლობას, სამშენებლო ბანაკის მშენებლობას და ელექტროგადამცემი ხაზების მოწყობას. ვიდრე საქმე ელექტროგადამცემ ხაზებამდე მივა, მდინარის მიერ წაღებული გზა სრულად უნდა აღდგეს, რის შემდეგაც ჭუბერის თემის სოფელ ტიტას მოსახლეობა გადაადგილების თავდაპირველ მარშრუტს დაუბრუნდება. აქ როგორც ხედავთ, გზა წაღებულია, იქ დაუხერგია და აქეთ გადმოსულა და წაუღია. ასეთები არის, აქ კიდე 2-3 ადგილას არის, იქ ჩასვლამდე, ასახვევამდე.
გოჩა ცინდელიანი სწორედ სოფელ ტიტას მაცხოვრებელია. სტიქიამდე ჭუბერის ცენტრში მანქანით რამდენიმე წუთში ჩადიოდა. დღეს კი ტყეში გამავალი მძიმე ტექნიკისთვის განკუთვნილი სათადარიგო გზით სარგებლობს, რომელიც თოვლის მოსვლისთანავე სავარაუდოდ ჩაიკეტება. ამიტომ ის ერთ-ერთი პირველია, ვინც ივლისამდე არსებული გზის აღდგენას ელოდება. წარმოიდგინეთ თქვენი ქედან ძლივს რო გადმოხვედით თქვენი ჯიპით და რაღაცა იქ გვიწევს ყოველდღიურად მოძრაობა. და ძალიან ძნელია ეს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მე მუშაობ იქ მანქანით თითქმის ყოველდღე მიწევს იქეთ სიარული, სხვებიც დადიან, ქვევით სახლი აქვთ ჩემ მეზობლებს. ეს გზა კიდე ახლა გესმა დაიწყო უკვე, ნენსკრა ჰიდრო, მე გამგეობა, ყველაფერი, ყველა ერთად თანამშრომლობთ და როგორც ხედავთ იქ ქვევით ტექნიკა რომ მუშაობდა, იქ დაიწყეს უკვე მუშაობა და იმას რომ დაამთავრებენ, მე აქეთ წამოვიდნენ. გზების აღდგენის შემდეგ ნენსკრა ჰიდრო ჭუბერში 3 ხიდის მშენებლობას გეგმავს. კომპანიაში ვარაუდობენ, რომ ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი ინფრასტრუქტურული სამუშაოები სრულად 2019 წლის ბოლოს დასრულდება. და გადაცემის ბოლოს რა პერსპექტივებს ხედავს საქართველოს ესტონეთს შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების თვალსაზრისით ესტონეთის ელჩი საქართველოში და როგორ აფასებს ის საქართველოს საინვესტიციო გარემოს. ელენე ჩომახიძე ესაუბრა კაი კარელსონს და ახლა შემოგთავაზებთ ვრცელი ინტერვიუს ნაწილს, რომელიც ეკონომიკურ ასპექტებს ეხება. ქალბატონო კარელსონ, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ყოველთვის საინტერესოა ესტონეთის ელჩების პოზიციის მოსმენა და შეფასებები საქართველოს თუნდაც საინვესტიციო გარემოსთან დაკავშირებით. იქედან გამომდინარე, რომ ორ ქვეყანას ბოლო პერიოდში დადებითი ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობები ჩამოუყალიბდა. მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ ბიზნეს და საინვესტიციო გარემოზე, რომელიც საქართველოშია. თქვენ როგორ შეაფასებთ მას? ამ კითხვაზე გარკვეულწილად პასუხის გაცემა საერთაშორისო რეიტინგების მეშვეობითაც შემიძლია. მაგალითად, მსოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგებში საქართველოს ბიზნესის კეთების სიმარტივით უკეთეს პოზიციაზეა ვიდრე ესტონეთი. ესტონეთი თუ მე-12 ადგილზეა, საქართველოს როგორც იცით მე-6 პოზიციას იკავებს. რასაკვირველია, მხოლოდ ციფრებით არ არის სწორი რომ ვიმსჯელოთ. უნდა მოვუსმინოთ ბიზნეს სექტორსაც. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ესტონელი ბიზნესმენების შეფასებით საქართველოს უდაოდ ერთ-ერთი საინტერესო ქვეყანაა საქმიანობისთვის, თუნდაც ეკონომიკური რეგულაციების და საგადასახადო გარემოს გამო. ახლა ესტონეთსა და საქართველოს პრინციპში მსგავსი საგადასახადო სისტემა აქვს. ესტონური ბიზნესი საქართველოში. რა მდგომარეობაა დღეს, როგორი მაჩვენებლები გვაქვს ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების და როგორია ამ ურთიერთობების გაუმჯობესების პერსპექტივა? ვფიქრობ, ესტონური ბიზნესისთვის საქართველოს ბაზარზე შემოსვლა ერთ-ერთი ყველაზე მარტივი საკითხია. მაგალითად, ვიდრე დასავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის, რაც შეეხება ქართულ ბაზარზე ამჟამინდელ პოზიციონირებას. ესტონეთი აქტიურად ახორციელებს ინვესტიციებს ჰიდროენერგეტიკაში, უძრავი ქონების სექტორში, ასევე საინტერესო წარმოწყებაა ესტონელი ახალგაზრდების მიერ შექმნილი კომპანია რენეგადე, რომელიც ჩაის პლანტაციებს ფლობს საქართველოში. ასეთი მაგალითები იმაზე მიუთითებს, რომ დაინტერესება მხოლოდ და მხოლოდ იზრდება და ესტონეთის კერძო სექტორი შეიძლება მისაბაძიც კი იყოს სხვა პოტენციური ინვესტორებისთვის, რომლებიც საქართველოში ინვესტირებას აპირებენ. რა შეგიძლიათ გითხრათ ორმხრივ ვაჭრობასთან დაკავშირებით ესტონეთსა და საქართველოს შორის? რამდენად ითვისებს ორივე ქვეყანა ერთმანეთის სავაჭრო პოტენციალს? სამწუხაროდ ორმხრივი ვაჭრობის მაჩვენებლები არც ისე მაღალია, როგორიც უნდა იყოს და ცალსახად ამ მაჩვენებლების ზრდის პოტენციალი და საშუალება არის. მე ჩემი მხრივ შევუწყობ ხელს ქართული პროდუქციისა და სერვისის წახალისებას ესტონურ ბაზარზე. იცით, ესტონეთსა და საქართველოს შორის ბევრი მსგავსებაა, მაგალითად, ჩვენი ბაზრები ორივე ძალიან პატარაა. ასევე ორივე ქვეყანა გარკვეულწილად ასრულებს დერეფნის როლს. ესტონეთი სკანდინავიის ქვეყნებში, ხოლო საქართველოს ზოგადად ევროპაში. რაც შეეხება კონკრეტულად იმ პროდუქციის ჩამონათვალს, რომელიც წარმატებით გადის საქართველოდან ესტონეთის ბაზარზე, ეს ცხადია გახლავთ ღვინო და მიწისთხილი, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ გაცილებით დიდი პოტენციალია საქართველოდან ექსპორტის. ძირითადად, როდესაც საქართველოდან ექსპორტზე ვსაუბრობთ, ყოველთვის განიხილება სოფლის მეურნეობის პროდუქტები. თქვენ თუ ხედავთ სხვა ტიპის პროდუქციის ან თუნდაც სერვისის ექსპორტის შესაძლებლობას? მე ვიტყოდი, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქციას აქვს ყველაზე დიდი პოტენციალი და იმასაც ვიტყვი, რომ ეს სფერო ჯერ კიდევ აუთვისებელია სრულად ორივე მხარის მიერ. მაგალითად, ქართული სულგუნის ექსპორტი, ისევე როგორც ესტონური ყველის იმპორტი საქართველოში. ამ პროდუქტებზე მოთხოვნა არის ორივე ბაზარზე. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, მაგალითად, ვფიქრობ, საქართველო ისევე როგორც ესტონეთი ვერასოდეს გახდება მძიმე სამრეწველო ქვეყანა, თუმცა ქვეყანას გააჩნია ძალიან დიდი პოტენციალი სერვისების განვითარებისა და ექსპორტის კუთხით.
აქ გამოყოფთი საინფორმაციო ტექნოლოგიების სერვისის ექსპორტს. ჩემი ინფორმაციით ამ სფეროში საქართველო მიაღწია გარკვეულ წარმატებებს. რაც შეეხება ამ მხრივ ესტონეთის მდგომარეობას, ქვეყანაში არის სპეციალისტების დეფიციტი და ქართველებს შეუძლიათ გამოიყენონ ეს შესაძლებლობა, ანუ მოიძიონ დამსაქმებელი, ან თავად დააფუძნონ კომპანია ესტონეთში. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.